ბაჰარი. დედა, გმადლობ, ყველაფერი ძალიან გემრიელი იყო. რას ამბობ შვილო? მხოლოდ ყველი და პური დაგიდე. არა დედიკო, შენი ხელით მორთმეული ყველაფერი განსაკუთრებულია. თუნდაც ეს მხოლოდ პური იყოს. დედა, ღმერთმა დაგლოცოს. ბალებს გადავიხდით და მე რა ყველაფერს გავაკეთებ, რომ ბედნიერი იყო. გმადლობ ძვირფასო. ღმერთმა შენის დანაშვილი მაჩუკა. სხვა რაზე უნდა ვიოცნებო? ჰაზან, ეს სახლი დიდი წვალებით შევიძინე. ერთ დღესაც რომ მოვკვდე, ჩემ შვილს და შვილის შვილს თავს ეჭერი ექნებათ. თქვენი დარდი აღარ მექნება. დედა შენი ჩემთან ვალშია, ჰაზან. ალბათ ეს იცი, არა? დიახ, ვიცი. ფული გჭირდებოდა. მერე? არაფერი, უბრალოდ ფული მჭირდება. დედას უთხარი, რომ 2 დღეს ვაძლევ. სხვა შემთხვევაში ფულის სანაცვლოდ ამ ბინას მივიღებ. შვილო, საყვარელო, ჩემმა სიტყვებმა დაგამწუხრა? არა, დედა. დედა, ღმერთმა დიდხანს გაცოცხლოს. გთხოვ, სიკვდილი აღარ ახსენე. შენი დაკარგვი ძალიან მეშინია. შენი ცოცხლე დიდხანს სახლი მნიშვნელოვანი არ არის. სიკვდილიც ისეთივე ჩვეულებრივი რამ არის, როგორც დაბადება. სიკვდილის შიში ცხოვრება არ შეიძლება. თუ გეშინია, ვერ იცხოვრებ. თხემ რა არა ჩვეულებრივად ჩაიარა. ბინიცის ხვალ რა იქნება. ხო, მართალია. ადამიანმა არ იცის ხვალ რა ელოდება. ისევ ჩაფიქრდი. სუბრას ავალაგებ. საყვარელო, შენ დაისვენე, მე დეიდა ჰაჯერს უნდა დაველაპარაკო. კარგი ძმაო, ჩემ გამო აისუნთან ისევ ვალში ხარ. შეწყვიტ ლაპარაკი და ამაზე არც იფიქრო, კარგი? დაისვენე, მე მალე მოვა. კარგი. წამოდი დეიდა. მოყოფილი ხარ? აქ არც ელფინს მოსწონს. შენ უკვე გააკეთე, რაც გინდოდა, ახლა იმას გააკეთებ, რასაც გეტყვი. დაუყოვნებლივ შეაგროვებ ელფინის ნივთებს. სახლში მივდივართ, გასაგებია? დემირ. ძალიან გთხოვ, დამშვიდდი. ელფინი გაიგონებს და გაბრაზდება. ჩემს ნათქვამზე არა, შენს ნათქვამზე გაბრაზდება. გასაგებია? დემირ, რამდენჯერ შეიძლება ბოდიში მოგიხადო? ჩემი სიტყვები არასწორად გაიგე. ელფინისთვის ცუდი რომ მინდოდეს, ასე რატომ ვიწვალებდი? როგორ დაგარწმუნო? დეიდა, ჩვენი ნივთები ჩაალაგე. მე უკვე ყველაფერი ვთქვი. ელფინი სახლში მიდის. კარგი, კარგი დემირ. წადი სადაც გინდა. მაგრამ ცოტა გონს მოვიდეს და ისვენოს. სადელი უკვე მზად არის. შეჭამოს და მერე სადაც გინდა წაიყვანე. ფამუკმა ყველაფერი მოამზადა. მას მაინც ვცეთ პატივი. კარგი, მაგრამ სადილის მერე მიმყავს. ეს გაითვალისწინეთ. კარგი. სავალ ფამუქს ვეტყვი, რომ დაუჩქაროს. ეს წამოვალ. დავეხმარები. წამოდი ჰაჯერ.
მთელი დღე ვკითხულობდი, საბოლოოდ გავიგე, სად შეიძლება რაუფის გამოჭერა. ჯაბარ, კარგი ამბავი შემატყობინე. მიდი გისმენ. მასთან სამსახურში არ მივალთ ძმაო. ის ხშირად ძველ ოფისში დადის, რომელიც მამისგან დარჩა. ეს ტიპი კომპიუტერს არ ენდობა, ამიტომ საბუთებს სეიფში ინახავს. ხოლო დამხმარეებთან ერთად დადის. დაცვა არ ჰყავს, ასე რომ თუ საჭირო დროს მივალთ, დავიჭერთ. დროს შევურჩევთ. როჩარ ჯაბარ, კარგად გიმუშავია. ისე გავაკეთოთ, როგორც ამბობ. მივალთ და თავს დავესხმებით. ვაჩვენოთ იმ ნაბიჯვარს, ვისთან აქვს საქმე. რას ვეფერებით, ტყვია პირდაპირ შუბლში დავახალოთ და ამით ყველაფერი მორჩება. მაგრამ ჯერ კარგად უნდა მივბეგვოთ. მოითმინე ჯაბარ, დამშვიდდი. მინდა იმ ნაბიჯვარს ჯერ ჭკუა ვასწავლოთ, მერე ვნახოთ რა შეიცვლება. შენი ხალხი შეკრიბე და საიმედო ადგილზე დამელოდეთ. მერე მასთან წავალთ. კარგი, უნდა წავიდე. დროებით. ფამუქს რომ არ ეთქვა, არ მეწოდინებოდა. აქ რატომ ხართ? ბაჰარი აქ რატომ მოიყვანე? იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ იყო. ბაჰარს ალერგია დაეწყო, შეტევა ჰქონდა. მითხრა სახლში უნდა დაუბრუნდეთ, ფამუქის გარდა ვერავინ მიმკურნალებსო. ფამუქს ხომ ვერ წავიყვანდი, ამიტომ ბაჰარი მოვიყვანე. ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ ეს გოგო თავიდან მოვიშორო. ის კი ჩემს ხვირწინ ტრიალებს. კარგი. როგორც კი მომჯობინდება, რამეს მოიფიქრებ და აქედან წაიყვან. ამ სახლიდან რაც უფრო შორს იქნება, ჩვენთვის უკეთესი იქნება. ყველაფერს მივხედავ. ცოტა გამოკეთდეს და მაშინვე წავიყვან. დამშვიდდი. თვალებში შემომხედე და სიმართლე მითხარი ბაჰარ. ნუ თუ არ გჯერა რომ იმავარიამდე ერთმანეთი ნამდვილად შეგვიყვარდა. არ გჯერა? არ მჯერა. ნეტავ შემეძლოს თვალებში ჩაქხედო და სიმართლე გითხრა დემირ. თავს როგორ გრძნობ ბაჰარ? ნორმალურად. მაგრამ უკეთ გავხდები, როცა ფამუქის მომზადებულ წვნიანს შევჭა. ახლა თუ შეიძლება მარტო დარჩენა მინდა. თუ ასია ხელს აღარ შეგიშლი. წავალ, თუ დაგჭირდი, დამიძახე. ხაზან შულო. ბახშმისთვის ტოლმის გაკეთებას ვაპირებ. რა სიტყვი? მე თვითონ ტოლმას ვგავარ. შემომხედე. ვერაფერს ვიცვამ რაც მაქვს. აღარ მეტევა. ასე თუ გავაგრძელებ, კარში ვეღარ გავეტევი.
Dede, ამის გარდა ყველაფერი მიჭერს. ჩემო ლამაზო, რასაც ჭამდა სვამ, ყველაფერი ჩვენს პატარასთან მიდის. პირდაპირ მასთან ცხადია მუცელი გაგეზრდება. რა თქმა უნდა, ტანსაცმელი აღარ ჩაგეტება. ეს ბუნებრივია. ნერვიულობ, დედა. არ მეგონა ამდენს თუ მოვიმატებდი. ახლა არაფერი მეტევა და მე რა იქნება? მაღაზიაში უმრავი ტანსაცმელია. მომავალი დედებისთვის. წავიდეთ და რამდენიმე კაბა ვიყიდოთ. არა, დედა, იმხელა ვალი გვაქვს. ახლა კაბის ყიდვის დროა? ხო, ვალი გვაქვს, შვილო, მაგრამ რამდენიმე კაბის ყიდვა ამ ვალზე არა ისახება. ხაზან, ხო, თორემ მე წავალ და ჩემი არჩეული ტანსაცმლის ჩაცმა მოგიწევს. კარგი, დედა, წავიდეთ, მაგრამ ბევრი არ დავხარჯოთ. შვილო, ვალის ამბავს ასენ უგანიცდი. ბურხანი დალოცოს ღმერთმა. მითხრა, როცა გექნება, მერე მომიტანეო. ასე რომ პრობლემა არ არის, არის დარდო, შვილო. ვალს როგორმე მოვაგროვებთ და გადავიხდით. ამ ვალის გამო მთელი ორსულობა მშიერი ხომ არ იქნები? მიდი, საყვარელო, ჩაიცვი და გავიდეთ. მიდი. დროზე წავიდეთ, კარგი? კარგი. მზად ხარ, ჯაბარ? მზად ვარ, ძმაო. ჩემი ხალხი მაღაზიასთან მივა. ძველი დრო მომენატრა, მეგობარო. ერთი სული მაქვს მას ადგილს, როდის მიუჩენთ. კარგი, ჯაბარ, კარგი. მაგრამ ჯერ მომისმინე. თავი გააკონტროლე, როცა ადგილზე მივალთ. არ ვეჩხუბებთ. თუ იმას ვერ მივიღებ, რაც მინდა, ყველაფერი აზრს დაკარგავს, გასაგებია? მართალი ხარ, ძმაო. მაბატიე, უბრალოდ ავღელდი. რაობს უნდა, რომ თავისი მეგობრის ჰარუნის გამო შური იწიოს. ბაჰარს იმის დამადასტურებელი დოკუმენტები გამოუგზავნა, რომ მამამისი აისუნმა მოკლა. ფიქრობ, ბაჰარიც მან მოიტაცა. ზუსტად არ ვიცი რა უთხრან, რა დააჯერა, მაგრამ თუ გაირკვევა, რომ მკვლელი აისუნია, ეს მეც შემეხება. ციხეში მასთან ერთად აღმოჩნდები. გესმის, ჯაბარ? ხვდები რა მემუქრება? მესმის, ძმაო, მესმის. ნუ ღელავ. მის შეჩერებას შევძლებთ. მადლობ. ბაჰარს თვალს თუ მოვაშორების ნაძირალა ყველანაირად ეცდება, რომ მკვლელობის შესახებ ინფორმაცია მიაწოდოს, ამიტომ უნდა შევაჩეროთ. ხელი რომ არ შეგვიშალოს. ისე დღეში ჩავაგდებთ. მხოლოდ თქვენ კი არა, ამ რაიონსაც აღარ გაეკარება. თუ ასეა დროს ნუ არ დავკარგავთ. წავიდეთ. შვილო, რადგან შევედით, ბევრი რამის ყიდვა მინდოდა, მაგრამ არ დამანებე. ორი ხელი ტანსაცმელი ძლივს გაყიდინე. მეტი რა საჭიროა, დედა? სრულიად საკმარისია. 8 თვის მერე მაინც აღარ დამჭირდება. ფულით ყოლად რატომ უნდა გადავყაროთ, რა საჭიროა? კარგი, ჯერჯერობით ასე იყოს. თუ რამე დაგჭირდა, წავალ და მერე გეყიდი, შვილო. პროდუქტების სახელად შევალ. შენიარე და დაგეწევი. კარგი, ეს მომეცი? გამომართვი, თავს გავფრთხილდი, შვილო. კარგი, დედა, დამეწი? როგორც კი გავიფიქრე, რომ გამოვჯამრთელდი, აი რა მოხდა. ოდესმე გამოვჯამრთელდები? არი დარდო, საყვარელო. საავადო მყოფოდან ხომ გამოგწერეს, არა? ყველაფერი კარგად არის. დღითი დღე
უკეთ გახდები, რაც უნდა მოხდეს, ყველაფერს გადავლახავთ. მე ყოველთვის შენ გვერდით ვიქნები. მარტო არ დაგტოვებ. მხოლოდ ერთი თხოვნა მაქვს. ყოველთვის ჯანმრთელი და ბედნიერი იყავი, კარგი? ამისთვის ყველაფერს გავაკეთებ. შენ გამო ყველაფერზე ვარ წამსვლელი. მზად ვარ ამისთვის. სხვაებიც კი გავიღო. ხელი არასდროს გამიშვა. მე მხოლოდ ეს მჭირდება. პირობას გაძლევ, რომ ხელს ჩაგჭიდებ და არასდროს გაგიშვებ. არასდროს. ვინ ხართ? რაუფი სად არის? სად არის რაუფი? თქვენ ვინ ხართ? ახლა გაიგებ ვინც ვარ. იპოვეთ და მოიყვანეთ სწრაფად. რაუფი არ არის. რუსეთშია. რატომ იტყუები? უნდა რომ თავიდან მოგვიშოროს. გათოკეთ. გათოკეთ. რაუფ, გამოდი. გაჩვენებ ვინც ვარ. მოდი საყვარელო. ახლა ვერ ამას მოვამზადებ. დედა რას ამბობ? დაგეხმარები? საყვარელო, 2 წუთში ყველაფერი მზად იქნება. 2 დაფაში მოვამზადებ. როცა მოგშვივდება, გავათბობთ და შევჭამთ. დედა რატომ წვალობ? მე მოვამზადებ. ეს რას ნიშნავს? ჩემი ქალიშვილისთვის საჭმელი რომ მოვამზადო არ შეიძლება? რასაც შევჭამთ, რასაც არა და მაცივარში შევინახავთ. ერთად მოვამზადოთ. უფრო სწრაფად მოვრჩებით. არა საყვარელო, შენ წადი. წამოძიქი და დაისვენე. შვილო, რატომ არ მიჯერებ? აღარ გამომეორებინო. Bana mı bakmıştın? მე მეძებ? Bahar'cığım. ბაჰარ. Evet sana ხო, შენ არ მოვდიოდი. hasta olduğunu duydum. გავიგე ალერგია ქონია და მონახულება Bir გადავწყვიტე. türlü denk gelemedim. ერთ სახლში ვცხოვრობ და ერთმანეთს ვერ ხვდებით. İlgili görünmene gerek. თითქოს ძალიან გადარდებდე. Kendi işine შენ baksana. საქმეს მიხედე. Neyse canım. კარგი ძვირფასო. Geçmiş olsun. მაინც მალე გამოჯანმრთელებას გისურვებ. Ama gerçi ისე კი pek de hasta არაფერი görünmüyorsun. გეტყობა რომ ავათხარ. Yoksa თუ ეს ავადმყოფობა სახლში დაბრუნებისთვის hastalık Sebebi bahanesiyle yok. buraya mı dönmeye çalışıyorsun? Burası zaten benim. ეს ჩემი სახლია. İstediğim gibi მომინდება წავალ? İstediğim gibi. მომინდება დავბრუნდები. Bir bahaneye ihtiyacım var. ამისთვის საბაბი არ მჭირდება. Bu arada სხვათა შორის Elfin için Elfinისთვის çok güzel bir yemek უგებრიელესი hazırladım. ვახშამი მოვამზადებინე. შეგიძლია შემოგვიერთდე. Aç değilim ben. იყო სარმშია. Siz yiyin. გმადლობ. რადგან რაუფეის აქ დაჭერას ცდილობთ, ესე იგი დიდი ხანია უთვალთვალებთ. აშკარაა, რომ ისი მეგობრები არ ხართ.
მასთან რა საქმე გაქვთ? მოკეტე. აქ შეკითხვებს მე ვსვამ. შენს შეფს რუსეთში რა დარჩენია? თქვი. რაუხ ბეის რუსეთში სამშენებლო ბიზნესი აქვს. მას რატომ ეძებთ? არ ვიცი ერთმანეთთან რა პრობლემები გაქვთ, მაგრამ რაუხ ბეისთან დაპირისპირება დიდი შეცდომაა. საბოლოოდ დაზარალებულები თქვენ დარჩებით. გამიშვით, თორემ ძალიან ინანებთ. თავი ბინგოგონია. მოკეტე და მოგვისმინე. ჩვენ ვერ შეგვაშინებ. შენს ბოსს ორიოდე სიტყვა გადაეცი. ყურადღებით მომისმინე. თუ ყველაფერს შეასრულებს, რასაც ვიტყვი, აქ აღარ მოვალ. მაგრამ თუ ფეხებში კვლავ მომედება, გაჩენის დღეს დაწყევლის. და კიდევ. ბაჰარს თავი დაანებოს, თორემ აქ ხშირად ვიბლით. გადაეცი, რომ წარსულში ქექვას და სხვის საქმეებში ჩარებას მოეშვას. ურჩევ. ბაჰარის სახელი სამუდამოდ დაივიწყოს. წინააღმდეგ შემთხვევაში პასუხს არ ვაგებ იმაზე, რაც მოხდება. გესმის, მოხუცო? ყველაფერი სიტყვა-სიტყვით გადაეცი. სიტყვა-სიტყვით. დამშვიდდი, თორემ ენას ამოგლე ჯგასაგებია? გეგმა ჩაგვეშალა, ჯაბარ. სამწუხაროა, რომ რაუხი ხელიდან გაუშვით. ვინიცის ბაჰარს რა უთხრა? გონებაში რა ჩაუბეჭდა? ნუ ღელავ. ის კაცი ჩვენ შეტყობინებას გადასცემს. რაუფი ამიერიდან უფრო ფრთხილად იქნება, თუ არა და სადაც უნდა იყოს ვიპოვით და მერე თავის თავს დააბრალოს. დამიჯერე. თავარი რაუფის მოკლა კი არა, თავარია გავიგოთ ბაჰარმა რა იცის. რადგან არ მომიყვა, ესე იგი რაღაცას მიმალავს. კიდევ უფრო მეტი სიფრთხილე მართებს, ჯაბარ. ბაჰარს თვალი არ უნდა მოვაშორო. ყოველი მისი ნაბიჯი უნდა ვიცოდე. რამენაირად უნდა გავარკვიო რა იცის. მადლობ, ჯაბარ. ძალიან დამეხმარე, გმადლობ. არაფერს ძმაო, რას ამბობ. ჩვენ წავალთ. შეხვედრამდე. შეხვედრამდე. სრულიად ამორალური ტიპია.
ხაზან შვილო, სად მიდიხარ? დედიკო, ტკბილი მომინდა. მაღაზიაში დავალ რამეს ვიყიდი და მალე დავბრუნდები. ხაზან, დესერტსაც გიმზადებ. ძალიან კარგი, რაც მეტი იქნება უკეთესია. ჩემო საყვარელო, ტკბილი როგორ გიყვარს. კარგი, წადი, რადგან ასე გინდა. წავალ და სწრაფად დავბრუნდები. ჩემო ძვირფასო. ფრთხილად იარე შვილო. კარგი. ჩემი საყვარელი. Pamuk. Am sufris გადაფარება გთხოვე. ეს შეეფერება? წადი და გამოცვალე. აისუნ ხანიმ, 5 წუთში ხომალს გამოვხთა. მე გამოვცვლი. კარგი იჩქარე უკვე ვახშმის დროა. აისუნ ხანიმ, ჩემ საქმეს ყოველთვის ვაკეთებ. მაგრამ თუ ჰაჯერ ხანიმი დამეხმარება, უფრო მალე მოვრჩები. ამ სახლში არ ვიცი სად რადებს. მე თუნდაც დაგეხმარო. ამას ცოტა ძვენი რატომ აქვს? დაუმადე. ფუთხარი ძვენი აკლია მეთქი, მაგრამ არ მომისმინა. და შენ დაგემატებინა. მინდა გიშალა. მე პატრონეს დაველაპარაკები და ინფორმაციას მოგაწვდით. კარგი, ბურხან ბეი ნახვამდის. ბურჰან ბეი, ვალის თაობაზე მინდა დაგელაპარაკოთ. სალაპარაკო რა არის? ფული მოიტანეთ, ჩემი გმართებთ. თემაც დაიხურება. მისმინეთ, მე ხომ არ ვამბობ, რომ არ დაგიბრუნებთ. უბრალოდ მთლიან თანხას ასე სწრაფად ვერ მოვაგროვებთ. ცოტა დრო მოგვეცით. თავადაც ხომ იცი, რომ ფული არ გაქვთ არა? სამაგიეროდ გაქვთ სახლი. ჩემ სახელზე გადმოაფორმეთ და საქმე დასრულდება. Pamuk. თუ შეიძლება მაგიდაზე ის სანელებლები დადე, მე რომ გითხარი. თემშებს დავაწყობ და გამოვიტან. დაუჩქარე. დემირ, მოდი შვილო, მოდი. მოდი აქ. მოდი. გასინჯე. მე ვამბობ, რომ ლაშია, მაგრამ პამუკი არ მიჯერებს, გასინჯე. დეიდა არ მინდა, არ მშია. არ მინდა, რა მოგივიდა? მე გავალ, ჰაერზე ვიქნები. არაფერი არ მოსწონს. ჰაჯერ, გასკდები. შვილო, მოხვედი? არაფერი იყიდე? არა, რაც მინდა და არ იყო. დავბრუნდი. არა უშავს ლამაზო. შენ რაც გიყვარს, იმას ვამზადებ. დარწმუნებული ვარ, ძალიან მოგეწონება. წამოდი, ერთად დავასრულოთ. დამეხმარები? რა თქმა უნდა. სამზარეულოში წამოდი. ახლავე დედა. ახმოვანებულია ტელეკომპანია იმედის მიერ.